საქართველოს მწვანეთა მოძრაობა თავმჯდომარე ნინო ჩხობაძე იქნება ჩვენი სტუმარი და უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქალბატონო ნინო, მთელი დღის განმავლობაში ველით პირველად დასკვნას გარემოს ეროვნული სააგენტოდან და აი რამდენიმე წუთის წინ ჩაინიშნა ბრიფინგი და საათის ბოლოს გვეცოდინება ალბათ ეს პირველადი დასკვნა, თუმცა მანამდე ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე აკეთებენ დასკვნებს და ამბობენ, რომ რასაც ვისმენთ ჩვენ, რომ არანაირი პრევენციული ღონისძიების ჩატარების საშუალება არ იყო და სტიქიის შეჩერება შეუძლებელი იყო. რას უნდა ველოდოთ თქვენ, როგორ ფიქრობთ, რა მოლოდინი უნდა გვქონდეს აი ამ პირველადი დასკვნიდან? პირველ რიგში მე უსამძიმრად ყველა იმ ოჯახებს, ვინც დაიღუპა ამ ძალიან ძიმე ბუნებრივ კატასტროფის დროს, ეს ერთი, და მაინც იმედ ვიტოვებ, რომ მესმის, რომ უკვე ძალიან ცოტა ის ფაქტორი დარჩა იმისი და ახსნა, რომ ვინმე გადარჩა. ალბათ ძალიან გაგვიჭირდება მოძიება ყველა დაკარგული ადამიანისა. რაც ეხება და რას უნდა ველოდოთ, მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე ველოდები, მე პირველი დასკვნიდან არ ველოდები უფრო სერიოზულ დოკუმენტს, იმიტომ რომ უფრო სერიოზული დოკუმენტი უნდა შედგეს შემდგომში. სანამ სპეციალისტები არ ავლენ და ფეხით არ მოივლიან ყველა იმ სივრცეს, საიდანაც დაიწყო ფორმირება ამ სტიქიამ, მანამ რამე კონკრეტულის თქმა რა შეიძლებოდა, როგორ შეიძლებოდა გაგვიკეთებია, ეს ძალიან რთული. ცალკეულ სტიქიებს, ანუ ვარცოფი როცა არის, ან მეწყერის ჩამოტროლა როცა არის, მეტნაკლებად პროგნოზირება მათი შესაძლებელია და პრევენციული ღონისძიებების გატარება აგრეთვე შესაძლებელია. ოღონდ პრევენციული ღონისძიება არ გამოიხატება პირდაპირ ქმედებაში, ანუ იმას კი არ აჩერებ შენ, რაც მოდის ვარცოფული ნაკადი, არამედ ისეთ რაღაცებს აკეთებ ქვედა ნაწილში, ქვედა ბიევში, როგორც ვამბობთ ჩვენ მდინარის, რომ არ ვაძლევ საშუალებას ვარცოფმა ძალიან დიდი ზარალი მოგვაქვს რა. ანუ შენობებს არ ვახვედრებ წინ. ხო, აი რა იგულისხმება ამაში? აი ამას გულისხმობ, რომ შენობებს არ ვახვედრებ, ვცდილობ, რომ ამრიდები გაუკეთო და რაღაცა ამდაგვარი ქმედებები ჩავიდო. ეს არის პრევენციული ღონისძიებები. სხვა არაფერი არ არის ამ შემთხვევაში. ეხლა უბრალოდ იმდენად მასშტაბური იყო ეს სტიქია, რომ რამდენიმე პროცესი ერთდროულად წამოვიდა. დნობა, მეტეოროლოგიური პირობები, შეცვლა, ანუ ინტენსიური წვიმები და ჩვენი მდინარეები ამით გამოირჩევიან, რომ როგორც მყინვარული, ასევე წვიმის კვებით არიან ორიენტირებული. იმ საღამოს ძალიან დიდი წვიმა იყო მთაში და მოსალოდნელი იყო, რომ რაღაცა განვითარდებოდა ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ვიცით, რომ ყველა ჩვენი ეს კავკასიონის მდინარეები არის ვარცოფული. შემდეგი მომენტი, რომელიც ყველაზე მძიმე იყო, რომ რადგანაც ესე ხუთი პროცესი ერთმანეთს დაემთხვა, ეს ნიშნავს იმას, რომ მასშტაბი იყო უბრალოდ ძალიან გასტელი. ეხლა უკვე ირკვევა იმ დონეზე მივედით, რომ თურმე კალაპოტი 60-იან 50-იან წლებში შეუცვალეთ ბუბას, იმიტომ რომ ტერიტორია დაგუტოვდა და ის რაც წაიღო ფაქტიურად მისი კალაპოტი იყო, ისე ანუ მდინარე დაუბრუნდა თავის კალაპოტს, როგორც ვერაზე გააკეთა რა. და შესაბამისად ეს ყველაფერი ნიშნავს იმას, რომ მზაობა, ანუ ჩვენ არ ქონდა ბოლომდე გაანალიზებული, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, იმიტომ რომ განაშენიანების გეგმა არის დადებული შოვის განვითარების. ეხლა ვკითხულობთ ზუსტად ამ დოკუმენტს და ნუ შიგნით წერია, რომ ზონირებას შემდგომში გავაკეთებთ. ახლა ძალიან დეტალური გეგმა არის წესით და რიგით და ზონირება საფრთხებს არ ილაპარაკი, ვარცხობზე არ ილაპარაკი, ყველა იმ პირობებზე, რაც შეიძლება იყო განვითარებული, ქარდეს მეწყერი რისკებზე და რაღაცა, აი ეს რაც დაამტკიცა საკრებულო. მაგრამ არაფერი არ წერია შემდგომ რა უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ხო ცდილობთ, რომ განავითაროთ ტურიზმი, ხო, ანუ რაღაცა ხო უნდა იყოს იქ ჩამოყალიბებული. მე მაინტერესებდა ეს კატასტროფის ნაწილი როგორ არის, ანუ იყო თუ არა გაფრთხილება ამ დოკუმენტის, ესე ვთქვათ, მომზადების პროცესში.
იყო როგორც ზოგადი და არ იყო დეტალიზებული რა და როგორ უნდა ყოფილიყო და ისე გაკეთდა ეს გეგმა, სქემა ისე დაიხატა, რომ ზუსტად იმ ტერიტორიებზე, რომელიც ახლა დაიპყრო, იქ არის მთელი განაშენიანება და განვითარება დაწყებული. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ბოლომდე არ შევისწავლეთ, ბოლომდე არ გავაკეთეთ რაღაცა, ამას თითქოს არ ეკუთვნის სტრატეგიული გარემოს ზემოქმედების შეფასება. ყოველ შემთხვევაში ასეთ დოკუმენტს ჩვენ ვერ ვპოულობთ სამინისტროს ვებგვერდზე და არავის არ შეუფასებია რა რისკების მატარებელი იყო ეს ხეობა. ზოგადად ვლაპარაკობთ, მაგრამ დეტალიზაციას არ ვაკეთებ. რატო უსვამ ამას ხაზს? აი, როცა ამბობთ პრევენციაზე, პრევენცია არის ესეთი დოკუმენტების მომზადება. პრევენცია არის იმ დოკუმენტების და იმ ქმედებების ჩამონათვალი, რაც უნდა გააკეთოს როგორც ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ასევე ცენტრალურმა ხელისუფლებამ. ცენტრალური აძლევს ინფორმაციას, ეხლა წეხან თქვენ სიუჟეტშიც უყურებდი, რომ ინფორმაციას იძლევა ცენტრალური, რატო შეშინდათ ამ ინფორმაციის ვერ ხვდები, შემდეგი ნაბიჯი არის ადგილობრივი ხელისუფლების. ანუ ის უნდა წაეკითხა ვიღაცას ადგილობრივში. იქ ვერ წაიკითხეს, იმიტომ რომ არც ერთ სპეციალისტი არ ყავს ადგილზე. გადახედონ რა შემადგენლობას, ვინ აკვავს დასაქმებული. ვერ იპოვით გეოლოგს, ვერ იპოვით გიდროლოგს. გეოლოგიური სამსახურები რეგიონებში არ არსებობს, აი ამაზე ხშირად საუბრობენ გეოლოგები, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემა. ჩვენ გეოლოგიური სამსახურები, როგორც კი 2000 ნუ გამისწორეს მეგობრებმა, 2007-ში კი არა, 2006-ში რო გაუქმდა გეოლოგიის დეპარტამენტი, ყველაფერი გავაუქმეთ. საერთოდ არაფერი არ დავთვალეთ. არის რაღაცა პატარა კუნძული შექმნილი გარემოს დაცვის სააგენტოში და პატარა კუნძული ლიცენზიების და ნებართვების ეკონომიკის სამინისტროში. დეპარტამენტი აღარა. არა გვაქვს ის, ვინც იყო ამაზე თავიდან ბოლომდე პასუხისმგებელი. და ეხლა იხსენებენ ყველა ეს გეოლოგები, რომელიც გარეთ დარჩნენ, ხო, მეუნებიან, რომ პარტია პარტიაზე ადიოდა ყველა პროცესში, შესწავლის პროცესში. ყველაფერი შესწავლა, შესასწავლი იყო და შეისწავლოთ, რომ რამე არ მომხდარიყო. მაინც ხდებოდა კატასტროფები, იმიტომ რომ პრევენციას ვერ ანუ ვერ იწინასწარმეტყველებ, რომ ეხლა მოხდება, იმიტომ რომ დიდი წვიმის დროს უცებ შეიძლება წარმოიქმნას ეს პროცესი მთლიანობაში. ამიტომ როცა ვამბობთ, რომ უნდა გავაძლიეროთ ინსტიტუციონალურად სტრუქტურები და ეს მოგვეთხოვება ჩვენ ასოცირების შეთანხმებით, მეტი კი არაფერი არ მოგვეთხოვება. ჩვენ პირიქით ვაკეთებთ, ვაკნინებთ ამ სტრუქტურებს, საერთოდ აღარა გვაქვს. ბევრ შემთხვევაში არ არის პასუხისგებელი პირები, ვერ ხვთებით ვის უნდა მიმართოთ რაღაცა, რომ ძალიან გჭირს და რაღაცა რო გვინდა, რომ კონკრეტული ინფორმაცია მიიღოს. და პასუხისმგებელი პირები რეალურად ვინც ნამდვილად არსებობენ მაინც კანონმდებლობაში ისე გვაქვს გაწერილი, რომ თქვენ პასუხისმგებელ პირს ვერ იპოვეთ ამ კანონებში, რა. ვერ იპოვეთ. ფიზიკურად ვერ იპოვეთ. იქ ყველა არის ყველაფერზე პასუხისმგებელი, მაგრამ არავინ არაფერზე არ არის პასუხისმგებელი. საერთოდ ჯამში, რო წაიკითხოთ კარგად კანონმდებლობა. ზუსტად მაგას დავობთ. და სულ ვამბობთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. რატო გადავიტანეთ ნებართვების დეპარტამენტის სიფში გარემოს დაცვის სააგენტოში? როცა ვთხოვდით სამინისტროს, რომ ეს უნდა ყოფილიყო სამინისტროს სტრუქტურა, იმიტომ რომ ეს არის სახელმწიფო მოხელის პასუხისგებლობა სხვა არის და ჩვეულებრივი სიფის თანამშრომლის სხვა. ამიტომ გვინდოდა ეს პასუხისგებლობა ბოლომდე ყოფილიყო. ხო, ვერ შევინარჩუნეთ, ვერ გავაკეთეთ, არ დაგვიჯერეს, რომ ეს არ უნდა გაკეთებულიყო. გავაკეთეთ. აი, დღეს ჩვენ, მე კი არაფერი არ მაქვს საწინააღმდეგო იმ ადამიანებზე, ვინც იქ მუშაობენ, მაგრამ ჩვენ არ ვაძლიერებთ ამ სტრუქტურებს ინსტიტუციონალურად. და დღეს ჩვენ არა გვაქვს გეოლოგიის სამსახური, ჩვენ დღეს არა გვაქვს გეოლოგიური პარტიები, რომელიც ადგილზე მიდიოდნენ და ნახულობდნენ ამას ყველაფერს. ჩვენ არა გვაქვს მონიტორინგის სისტემა აწყობილი ამასთან, ეხლა რაღაცებს ფარხალობთ, რომ რაღაცა გავაკეთოთ ბოლომდე. ჩვენ არა გვაქვს გლაციოლოგიური რიგი და კაიხანი არა გვაქვს გლაციოლოგიური რიგი, იმიტომ რომ ნუ დაინგრა საბჭოთა კავშირი, დაინგრა ცენტრალური დაფინანსება და აღარ ჰქონდა ეს გლაციოლოგიური რიგი და ამის დაღდგენას მოუნდით ძალიან დიდ ხანს. დღესაც კი პასუხისმგებელი უცხება გლაციოლოგიური რიგის აღდგენაზე არავინ არ. ქალბატონო ნინო, გამოდის
მხოლოდ გეოგრაფიის ინსტიტუტი. გამოდის რომ მხოლოდ აი მზადდება ეს დოკუმენტები დოკუმენტებისთვის, აი 2021 წლის დოკუმენტი, რომელიც გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ იყო მომზადებული, საუბარი აი ამ მოსალოდნელ რისკებზე, ღვარცოფებზე, სადაც საუბარია ასევე რომ უნდა ჩატარდეს მონიტორინგი და აქ მთავრდება ყველაფერი. აქ მთავრდება, იმიტომ რომ ადგილზე არ აყვავს ხალხი. ეს ხო ვიღაცამ უნდა წაიკითხოს. ვიღაცამ დასკვნა ხო უნდა გამოიტანოს. ვიღაცამ ნებართვებს ადგილობრივი ხელისუფლება ხო იძლევა მშენებლობებს. დიახ. არ უნდა გააფრთხილო? ვინც იძლევა ნებართვები, რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ უკვე გაფრთხილება გვაქვს. კი ბატონო, ხალბატონო ნინო, უსაფრთხოების სისტემები რომ კონდეს ქვეყანაში გამართული ახალ ტექნოლოგიებზეა საუბარი, რადონეზე შეიძლებოდა რომ აგვეცილებინა ასე ვთქვათ ასეთი მძიმე შედეგები? იცით როგორ არის, როცა ჩვენ ვიღებთ გეს ტურისტული პოტენციალის გაძლიერებაზე ქვეყნის და ვამბობთ რომ ტურისტული ქვეყანა ვარ, როცა ჩვენ ვქნით ტურისტულ კონცეფციას, ტურიზმის კონცეფციას, ჩვენ შეგვიძლია უნდა ჩავხედოთ და უნდა ვნახოთ რომ მარტო ზღვა არ არის ტურისტული პოტენციალის მატარებელი, ანუ არის მთაც. რამდენი სამაშველო ჯგუფი ყავთ მთაში? თითქმის არაგვაქვს, მარტო ცენტრალიზებულად მოქმედებენ სამაშველო. გეკითხებით, კურორტულ ზონაში სანამ სამაშველო ჩავა ადგილზე, ხო მაინც მძიმეა დასადევად, იმიტომ რომ ისწრება ფორს მაჟორულ მდგომარეობაში, ხო ან გარემო პირობებია მძიმე ან რაღაცა მძიმე. ხო შეიძლება და ყოფილიყო ჯგუფი, რომელიც ჩვეულებრივ ინსტრუქტაჟს გაუკეთებდა მოსახლეობას, რა უნდა გააკეთონ ამ მთის პირობებში. რამდენი ადამიანი დაგვეყუპა ჩვენ მთაში, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ არ იცის სიარული. ინფორმირებულობის პრობლემაც არის, კი ბატონო. არ იცის როგორი იაროს რა და რაღაცა ემართება ამ მთაში ადამიანს რა. იბნევა. აი ეხლა სტიქია რომ მოდია და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი უბრალოდ დაიბნა. ვიღაცას უნდა ეყვირა საით უნდა გაქცეული და ძალიან ბევრი გადაგვრჩებოდა. აი ეს არის პრობლემა, რომელიც არის, აი დარწმუნებული ვარ რომ იმ ხუთ ვარსკვლავიან სასტუმროს, რომელიც ყველაზე ძვირიანი აღმოჩნდა ხომ საქართველოში, მას მაინც ჰქონდა, იმიტომ რომ ვარსკვლავს ვერ მიანიჭებდნენ, თუ მას არ ჰქონდა უსაფრთხოების რაღაცა სტანდარტები დაცული. სტანდარტი დაცული. ამიტომ იქ ხალხი გადარჩა. აი ეს რო ქონა და თელ შოვში გაკეთებული. ხო ხტებით რა? თუმცა მისმა მდებარეობამაც ამას ხელი შეუწყო კიდე აი რაღაცნაირად. ამას კიდე აქვს ერთი დიდი პრობლემა, რომ მოხალისეების მუშაობა აი ესეთ ზონებში გაუცნელი დაუტრენინგებელი მოხალისის მუშაობა არ შეიძლება. ის დამატებითი საფრთხეა. ამიტომ ქონდა ჩვენ საუბარი საგანგებო სიტუაციების დეპარტამენტში, რომ მთელი მსოფლიო არის აწყობილი მოხალისეობებს და არსებობს მოხალისეების ჯგუფები ყველა მთიან კუთხეებში, რომელიც იმ მომენტში, როცა ხდება კრიტიკული მდგომარეობა, ბუნებრივი კატასტროფა როცა იწყება. ის მოხალისეები უკვე მზადყოფნაშია. მე საინტერესო დეტალს გაუსვით ახლა თქვენ ხაზე, აი თქვენს მეერე ჩვენ გვეყოლება მოხალისე, რომელმაც სავარაუდოდ უკვე დატოვა ტერიტორია, იმიტომ რომ მას უთხრეს რომ იქ უკვე მათი სამუშაოები ჩატარება აღარ იყო საჭირო, ასე ვთქვათ. მაგრამ ასეთი მსგავსი სისტემა არ არსებობს ჩვენს ქვეყანაში, რომ სადმე მოხალისეები გადაამზადონ და ინფორმაცია მიაწოდონ ამა თუ იმ სტიქიის დროს როგორ უნდა მოიქცეს. ეს არის სავალდებულო ყველა ევროპული ქვეყნის. არსებობს ევროპაში ესეთ სისტემები. ანუ ჩვენ აქეთკენ უნდა წავიდეთ. მადლობა ქალბატონო. უნდა წავიდეთ აქეთკენ ნებისმიერ სიტუაციაში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ნინო ჩხობაძე, საქართველოს მწვანეთა მოძრაობა თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი და პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.